მოგესალმებით. წარმოიდგინეთ, რომ იმყოფებით ტანსაცმლის მაღაზიაში და ვთქვათ, მოგეწონათ რომელიმე მაისური. პირველ რიგში ალბათ დაინტერესდებით ამ მაისურის ზომებით. მაგალითად, have you got this in a size 26? 26 ზომა გაქვთ? ან have you got this in a smaller size? უფრო პატარა ზომა გაქვთ? ან have you got this in a bigger size? უფრო დიდი ზომა გაქვთ? თუ აღმოჩნდება, რომ მაღაზიაში თქვენი ზომის მაისური აქვთ, ის ღა დაგრჩენიათ, რომ გასახდელისკენ გაეშუროთ. Where's the fitting room? სად არის გასახდელი? მაგრამ თუ მაინც აღმოჩნდა, რომ მაისური არ მოგერგოთ, შეგიძლიათ თქვათ It doesn't fit. არ მომერგო. თუ მოგერგოთ, იტყვით It's just right. ზუსტად მომერგო. ამ დროს შეიძლება გითხრან It suits you. გიხდებათ. თუ გადაწყვეტ, რომ მაისური შეიძინოთ, იტყვით I'll take it. ავიღებ, ანუ ვიყიდი. მოლარე გკითხავთ: Would you like to pay by credit card or with cash? ბარათით გსურთ გადახდა თუ ნაღდი ფულით? ვთქვათ, გინდათ რომ ნაღდი ფულით გადაიხადოთ. Cash, please. ამის შემდეგ მოლარე გეტყვით: Here's your receipt. ინებე ქვითარი.